საცხრა აპრილო საჩუქარი ჩემგან სატანისტებს და სატანის მოციქულებს. მეგობრებო, 32 წლის უკან სატანისტებმა აირჩიეს ბარაბა, ისე როგორც 2000 წლის უკან იუდეველებმა ქრისტეს არჩიეს ბარაბა. Შევესწრებით ძალიან მოკლედ, სხარტად და გასაგებად გადმოგცეთ. Ესე იგი, 32 წლის უკან, მეგობრებო, გამოჩნდა პიროვნება, რომელმაც, როგორც ვამბობ და კიდე გავიმეორებ, ახალგაზრდა საქართველო, ჩვილი საქართველო აკვანშივე ჩახანჯლეს. ეს იყო აქ ილია მეორე და მეორე იყო საზღვრებს გარეთ გასული ედუარდ შევარდნაძე. Და ქვეყანაში დაარსეს ბარაბას მართველობა. Ადამიანი, რომელიც ქრისტეს მიერ სიყვარულით იყო გამსჭვალული, ერისადმი თავდადებული, მთელი თავისი მოღვაწეობა ქრისტიანობისადმი და ერის სიყვარული და გამთლიანებისადმი იყო გადაგებული, მათ აირჩიეს ბარაბა. 32 წლის უკან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა და იმ პატრიარქმა, რომელიც ვიად გამსახურდიან პრეზიდენტად ყოფილმა, მთელი ლეგიტიმაცია მისცა ეკლესიას, აღუდგინა მას დაკარგული, რაც კი ჰქონდა პრეროგატივა. კალთაც კი გაუკოცნა ილია მეორეს იმისათვის, რომ ერისათვის ეხემძღვანა სულიერად და მან ვიად გამსახურდიას ესეთ მოწამე პიროვნებას, ეკლესიაშიც კი აუგზალა სიარული. არავის არ დაანება მისთვის ზიარება, სანთლის ანთება და ლოცვების ჩატარებაც კი. ერთი მინახავს ზვიად ეკლესიაში მისული იდგა თავისთვის კუთხეში და მას არც აღსარების თმის უფლება ჰქონდა და არ ზიარების და არაფერის. ვინ აუგზავს? საპატრიარქო. ვის არჩიეს იგი და ვინ შემოიყვანა მან ეკლესიაში? ვინ შემოიყვანა, ვიმეორებ კიდე. მოწამე პრეზიდენტი განაგდო ანათემას გადასცა და უწმინდური გველი შემოიყვანა ეკლესიაში, დალოცა და მონათლა. აღსრულდა განგება ღვთისა და ნება ჩვენი ერისა. ეს კიდევ არაფერი, თავად ეს სატანისტები ვერას გახდებოდნენ რომ არა საქართველოს ჭყალებში, რა თქმა უნდა, სასახელო ინტელიგენცია, რომელმაც 99%-მა უგალატა. უგალატა და იგივე ჩაიდინეს, რაც ამ სატანისტებმა. ანუ ჩვილი საქართველო აკვანში ჩახანჯლეს ამათი დამქაშობით. ასეთ რომა პროვინციალიზმში არასოდეს არ ყოფილვართ, როგორც ვართ დღეს. გამოიარეთ! რუსთაველის პროსპექტი, სასა, შაევში ჩაცმულ რამდენიმე დედის წევლა და კრულვა მოგვაცილე. ამისთვის ვიბრძოდით ჩვენ. აი მე მგონი ახლა თავისუფალი ხალხია შეკრებილი. აი უყურებ და ვხედავ რომ თავისუფალი ადამიანებია შეკრებილი და იქ დგანან მონები. აი მონები, რომლებსაც უნდათ მონობა თვითონ აირჩიოს თავისი არსებობის ქვაკუთხედ. აი ეს ინტელიგენცია, ის ინტელიგენცია, ისინი ფუფუნები დროის ის ფუფუნებული ინტელიგენცია. ეს არ უნდა. პრივილეგებული ინტელიგენცია. წერალი თუ წერალია, ნატური წერალია რა, დაწეროს იმას. არის იმ ბრბოს წარმომადგენლის, ერთ ჩვეულებრივ, ეს არ არის, ასე ვთქვათ, რამე თანამდებობის პირი, ან მსახიობი, ან რეჟისორი, ან ცნობილი პიროვნება, რა ვთქვათ, ეს არის ერთ-ერთი რიგითი პიროვნება, რომ სახელი და გვარი არ ვიცი სამწუხაროდ, მაგრამ აი ესე კლასიკურად, ჯერ კაცისთვის არ ვთქვია ეს თქვენთვის, მაგრამ ეს გზაში, ქუჩაში იყო მაშინ და თქვენ ვერ გაიგონებთ, რომ გაგეგონათ კიდე, ყურში შეუშვებით ამას, იმიტომ რომ მოწამლული იყავი თავიდან ბოლომდე. აი ეს იყო თქვენი პრობლემა. აბა ახლა მოусმინეთ კარგად. თქვენს დამნაშავე ხართ, მეც დამნაშავე ვარ და ყველაზე მეტილად ის ინტელიგენცია დამნაშავე. აი დღეს რო გამოდიან ტელევიზიით, არც ერთი არ აძლევს თავის თავს კრიტიკას. ყველა მართალია, ყველა მაგარია, ყველა ვაჟკაცია და აი როცა ერი გასკა და შუაზე, ამან თუ ერი გახეთქა, იმდენი შეგნება უნდა ქონდეს ინტელიგენცია, აი გახეთქილ ხიწე, სადაც გაბზარულია, ხრები დადგეს და ერი გადაატაროს თავის ხრებზე, რომ ეს არ მოხდეს. მაგრამ არც ერთმა ეგ არ გააკეთა. გესმით? იოტისოდენა თუ ვინმე მომიძებნის ახლა ამ ადამიანის
თქმულში რაიმე ბზარს თუ მანახებს. აბა, თუ ვინმე რაიმე ერთ წკარეც ან სიტყვას შეცვლის ამ ადამიანის ნათქვამიდან. ასე უნდა მოქცეულიყო ჭეშმარიტი პატრიარქი. ეს ინტელიგენციას მიმართავს, მაგრამ იყო დრო, როდესაც ჩვენ პატრიარქსაც ხოვდით მუხმოდრეკით, რო ჩამდგარ იყო შუაში და სისხლი არ დაგულიყო. მაგრამ პატრიარქმა უგანა. უგანა, რატომ იყო სული ქონდა იქით მიყიდული და იქით იყურებოდა, ის ანტიქრისტე უნდა ჩამოეყვანა. გესმით? ამას ესეც ტარდანებდა ამ თბილისში, რაც დაათიეს ორი ახალგაზრდა რო გარდაიცვალა, მე არ ვამბობ სხვა გარდაცვლილებზე, ახალგაზრდებზე ვამბობ, ახალგაზრდებზე, რომელთა სისხლი დღესაც კი ყივის და თქვენს კისერზე ცოდვად გადევთ. თქვენ სატანისტებო, ამასაც არ დაჯერდით და სამეგრელოში 6 წელი წადი რო აწიოკებდნენ და ცოდვის კალოს რო აყენებდნენ, პირი ქონდა ამოკერილი ჩვენს პატრიარქს. განასე არისო? ვინ და რომელი ადგები და იტყვით, რომ ეს ასე არისო? დებილები გამოვლენ და იტყვია, ჩლუნგები უბრალოდ. მისი საქმე არისო არა ბებია თქვენისამ ანტიქრისტეს ჩამოყვანა, დალოცვა და მონათლა, მომიყო მისი საქმე. ჩაბაიოსელიანის ბარაბას დალოცვა და მონათლა და გზის დალოცვა, ხალხის დახოცვა და მერე მათთვის რო ეთქვა, თუ მოკლავთ ვინმეს კიდე, თვითო სანთელია ანთე და მოგეტევებათ, მაშინ ხო იყო ამისი საქმე. აბა დააკვირდით საქართველოს ისტორიაში, თუ როგორ არის ჭეშმარიტი პატრიარქი წარმოჩენილი და როგორ იქცეოდნენ ჭეშმარიტი ქრისტიანი კათოლიკოს პატრიარქები. აუზრათ ლაშქარი მეფე უფხოვისაგან, სადამ მამამზეს, ჭიაბერსა და კოლონკელიძეს თავები მხრებზე ასხიათ, მშვიდობა არ დამყარდება. ბრძოლად გასვლის წინ ლაშქარს არ დავლოცავ. ძმების ხელით, ძმებისათვის სიკვდილის გამზადებას ღმერთი არ გვაპატიებს. რამე თუ ხოვიც ისეთივე საქართველოა, როგორც ქართლი და აფხაზეთი. მარსალე გონგონ გამოცრულ წარმართებმა ქართველ მეფეთა საქრისტიანო. ვერ ძალეკავენ, შვილო. მე მომანდე მეფევ მათი მორჯულება. მამამზის საერისთავში წავალ ყოვლის შემძლე ჯვრითა და საღდრიონითა. ჩემი სიცოცხლის ნუგე ფიქრება, ისინი მახვილს ვერ აღმართავენ. იყოს ასე. აი ჩემო კარგებო, რა უნდა დაეკეთებინა ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს? ვაი, რა გეშველება კიდე დღეს, რო წმინდანს ეძახით აი ამ უწმინდურს. და კაცი, რომელიც 9 აპრილს პარლამენტის წინ თბილისში 9.5 მილიონი კაცი იყო შეკრებილი, პატრიარქი თავის სახლში მუთაკაზე ნებიურობდა. ღამე რო თენდება რა, როდესაც ეხება დარბევა. რო ხდება უკვე დარბევაში წება ამ მომენტში. შეუთახლა მე ცოცხალი კაცი და გეტყვით. დაურეკე და თქვა, მოდი თხოვოთ პატრიარქს. მომზანდეს ახლა გაგვეხმაროს, დაუჯეროს მეთქი. ნახოთ მაშინ სასრაფოდო და გამოვიძახე პოლკოვნიკი გუდუჩაური იყო მერე მაშინ. ათესავი არის მაგათი გუდუჩაური არის ჩვენი უწმინდეს უნეტარეს წარმოშობით მარად. და თხოვე რომ მიდი სახლში სასრაფოდო და თხოვე რომ ახლა მოვიდეს და დაგვეხმაროს მიმართოს ხალხს. და წავიდა და მართლა 15 წუთში მოიყვანა უწმინდეს და უნეტარესი. მოიყვანეს 15 წუთში. და მერე რა? ან საიყო სანამდე, მანამდე სად? ან სად იყო? რა დაეგოდო სახში, როდესაც ერის ბედი წყდებოდა, ქვეყნის ბედი წყდებოდა? რა დაეგოდო სახში გეუბნებით? თქვი აი წმინდას რო ეძახი უწმინდეს. და მოვიდა. და მერე რა? რა უთხრა ხალხს? დაიშალენ ხახო და წავიდეთ ეხლა ეკლესიაში ვილოცოთო, ხო? აა, გახსოვთ 2006 წელს დაგაუკეთა ილია, როგორ დაშალა 500,000-იანი თუ 600,000-იანი მიტინგი? გახსოვთ, ხო? აი გაჩეჩილაძე და ისინი რომ მეთაურობდნენ მაშინ. აყარა ხალხი და სამებაში წაიყვანა სალოცველო და
ეს მუხტი განულა საერთოდ. განულა. Morcha დამთავრდა, ხალხი წაიყვანა, ნახევარმილიონი ხალხი წაიყვანა, ვითომ სალოცავა და მე რა ნული და რატო იცით? აი ზუგულავა და თოფურიძე ეგენი რომ მივიდნენ და მაზულზე რომ დააჭირეს ფეხი ხა წაიყვანა ხალხი გაათრიეს ბრბოაკიდან, მომაშოთ და დედას გიტირებდი, რატო? იმიტომ რომ ამოგიტივტირონ ყველასენ ცოდვას. და მან განარიდა ხალხი ამას, როდესაც შეიძლებოდა ქვეყნის ბედი გადამწყდარიყო. Da, კიდევ 2007-ის შემდეგ 2013 წამდე კიდე 6 წელიწადი რომ ცოდვაში რო არ ყოფილიყო ხალხი, აი მას განარიდა. Რატომ? იმიტომ მხოლოდ ცოდვილიანთან შეიძლება ასეთი მაზოლის დაჭერა. მაგრამ რა ცოდვაზეა ლაპარაკი, რომ თავიდან ბოლომდე ადამიანი არ აქვს ართველია. გური არის და იოვას ეთაყვანება. Da, მერე რა ბოლოს. აბა მოусმე, მიმართა ერს, ხომ? მიმართა ერს. Da, მერე რა ვინ არის აქ ჭეშმარიტი პატრიარქი? აბა დაუბრუნდეთ. ვინ არის ჭეშმარიტი პატრიარქი? არ დავინახოთ ის რეალური საშიშროება, რომელიც დგას ჩვენს წინაშე. აი ამიტომ მე მოვედი აქ, რომ დაგლოცოთ, რომ დამთავრდეს ეს შეყრილობა. Მე მოვედი იმისათვის, რომ წავიდეთ ტაძარში და მადლობა შევსწიროთ ღმერთს გადარჩენისათვის. ჩემო სულიერო შვილებო, გეძლევართ ლოცვა-კურთხევა, რომ აბრძანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად კაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში. უწმინდეს და უნეტარეს. ერმა არ მოусმინა. პირდაპირ გითხრა თანამედროვე ენაზე. ილიას დაადო. თელმა ერმა. დაადო. აი, ჟარგონულ ენაზე რო გითხრა. მე თვითონაირად არჩევს თქვენთან. რო ადგები და პატრიარქის სადღეგრძელოს რომ ამბობ დღესაც გამოთაყვანებულები. ბარეღამ შევარნაძეს მიაბით მას და ჯაბას და ერთად თქვით. ერთად თქვით ბარეღამ კაცო რატო ხლიჩავთ ერთმანეთისაგან? რატო ხლიჩავთ? და ჭეშმარიტი პატრიარქი, აი როგორც არჩილ მინდიაშვილმა თქვა, იყო ზვიად გამსახურდია და მერა პოსტავა. და არა ეს უწმინდური, ურია, რომელიც იეღოვას ემსახურება. არ მითხარათ, ეხლა ეს ასე არ არისო. 2004-ში დადავიწყდათ, მიშამ რომ დღისით და მზისით რომ დაარბია ეკლესია და ამათმა კიდე უგანეს. ვითომ ღირსია. და რატომ? ამაზე ცალკე მქონდა ფილმი გაკეთებული. რატომ? იმიტომ იმ სოროსის იოღოველისთვის იამებინათ გულზე. ამათმა კი პირში წყალი ჩაიგუბეს, თვალზე ლიბრი გადაიდეს და ყურები დაიგმანეს. და იმ ყველა უსინდისობა ჩაიდინეს, რომ ბასილ კალავიშვილს ისეთ სისულები დააბრალეს, რომლის გამართლებას დღესაც კი შეუძლებელია. და თითქოს არ შეიძლებოდა ადამიანის თუ დაჭერა კიდევ და დღის სიმწესე დაიჭერდა. რა იყო? ნარკომანი იყო, რეციდივისტი იყო, იარაღი დადიოდა და თავს არიდებდა ვინმეს თუ რა, მაგრამ ეს იყო ის სადამჯელ ოპერაცია, საწირო, იმიტომ რომ იმ სოროს იოღოვილს იამებინა, იმიტომ თვითონ კიდე იოღოვილია. აი ეს ჩვენი უწმინდური იოღოვას თაყვანისმცემელი ილია.
ჩემი მოსვლისთანავე, აი პირველი მიზანი, რომელიც მე დავისახე, ეს იყო ერის გამთლიანება. აი პირველი მიზანი, ესე იგი საქართველოს ჩამოვიდა 1959 წლის 10 მაისს. Da, ის ლია მეორე წმინდა სერგის მონასტრის ლავრაში დანიშნეს ბელმონაზონად ბათუმში. აჰა, პირველი მიზანიო. ბატონო ილიკო, საიდან დაიწყოთ ეს პირველი? თქვენი ჩამორძანების დღიდან? თუ აგერ ქრისტე რო გადააგდეთ და ბარბარო აირჩიეთ იმ დღიდან. კარგით ბატონო, დაიწყოთ იქიდან ათვა 1959 წელს რო ჩამოგაბრძანეს კაგებიდან. ხო? გადავთვალოთ დღემდე 65 წელიწადია და 65 წელიწადი შენ ერ გაერთიანე კი არა დედა უტირე ეს ფიზიკურად მატერიალურად ქვეყნები რო დააკარგვინე და მატერიალურად სულიერად ყველანაირად ის კი არა და ამ ჟამისთვის უკვე 12 წელიწადია იდარასტია ღვივის და შენს კანტორაში კიდე რომელი ჯერ კიდე 87-ში გითხრას ვია გაწმინდე უწმინდესო საპატრიარქო პედოფილებისაგან და პიდარასტებისაგანო შენ კი არ გაწმინდე პირი უმატე და ის რაც არის თქვენს კანტორაში ანუ ბერში ის არის კიდევ ერში აი შენი გამთნიანებული და შენი გაბწყინებული საქართველო. თუნდაც დაიწყოთ 92 წლიდან. 32 წელიწადია. გაერთიანე? ხალხ შეაყარე ერთმანეთი? ჩაახუტე ერთმანეთს? ძრდილობა დაუბრუნე? ეროვნულობა დაუბრუნე? ქვეყნის სიყვარული დაუბრუნე? რა გააკეთე? შე უწმინდურო შე. და ეს რეგვენები ადგებიან და პატრიარქს გამომარჯვეშო. ბიჭო, გეუნებით კიდე. ეჩლუნგებო. ბარემ შევარნაძე და ჯაბანც ერთად. ამ სამეული იქნება, კი მაგრამ ეს პაკის სამეული და ერთად მე პარეღა მე სადღეგრძელო. თქვენი უძლო დედები კი ვატირენა. აი ეს არის ჩემი მოკლე 9 აპრილო მილოცვა და საჩუქარი. თქვენდანი სატანისტებისადმი რომლებმაც დააქციეთ ქვეყანა წარწმიდეთ ყველანაირად და ურჯულოდ აქციეთ აი ბატონო 4 პრეზიდენტი ყავდა ქვეყანაზე და ეს ერთი 10000 ჯობია ამ სამივეს ერთად აღებულს რომელსაც დღესაც კიდე მკვდარი რო არის ისე დღესაც კიდე მის სახელს რო იყენებენ. აგერ დღეს ფაქტი ხო არის? იქ წინარჩევნებში ოცნება იყენებდა ზვიადის სახელს. სულ წინარჩევნებში სულ ასე იყო ხო? და ეხლა კიდე აი ამ ეს მაგის გაგდებულს ადარებენ მიშა სააკაშვილს. აი ნახეთ რა მიქნელობა, ნახეთ რა ფარისევება, ნახეთ. შენ და მიგე მა აი ეს არის ჩემი მოკლე 9 აპრილო მილოცვა და საჩუქარი თქვენდანი სატანისტებისადმი რომლებმაც დააქციეთ ქვეყანა წარწმიდეთ ყველანაირად და ურჯულოდ აქციეთ